ეს მონაკვეთი გათვალისწინებულია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიადის ერთ-ერთი სახეობისთვის, კერძოდ აქ ჩატარდება ველორბოლა, ამიტომ ამ პერიოდამდე გზის ეს მონაკვეთი აუცილებლად უნდა დავასრულოთ, ხოლო ოლიმპიადის დასრულების შემდეგ ქალაქს დარჩება მოწესრიგებული გზა, რაც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ დედაქალაქის სხვადასხვა უბნები, ვისთვისაც გადაადგილება აქედან გამომდინარე მარტივია და ამ გზით სარგებლობა მარტივია, ისარგებლებენ რასაკვირველია ამ გზით. მიმდინარეობს ზღვის გარშემო სრულად კაპიტალური რეაბილიტაცია, განსაკუთრებით ქალაქის მხარე მონაკვეთის, რომელიც წლების განმავლობაში არ გაკეთებულა არასოდეს კაპიტალურად. საფუძვლიანად იქნება გამოცვლილი როგორც საგზაო კონსტრუქცია, ასევე მონიშნა, გვერდულები და ასე შემდეგ, ანუ კაპიტალურად 10 წლის განმავლობაში მინიმუმ ამ გზაზე არანაირი, ასე ვთქვათ, სხვა სამუშაოების განხორციელება აღარ იქნება საჭირო.